გამარჯობა, გამარჯობა. ყველას მოგესალმებ, ხო, როგორ რახეთ? გამარჯობა. ძალიან დიდი მადლობა ყველას, მადლობა იმისთვის, რომ თქვენის ხალხი ხართ, ვინც თქვენ ღირებულებებს იცავთ, წმენას იცავთ, შეხედულებებს იცავთ და ეს არ არის ადვილი ამის გაკეთება დღეს, როცა ყველაფერი ამოტრიალებულია, ყველაფერს სხვანაირად უნდა დაგვანახონ, ყველაფერს სხვანაირად უნდა გადაფასდეს. არ არის დღეს შენი წმენის დაცვა ადვილი. ხა, როგორ შეიძლება ადამიანმა თქვა, რომ როცა 9 წელი რაღაცას აკეთებ, შეცდომა არ იყო ან ცუდი არ იყო? ცხოვრება ისევია, როგორც ჩვეულებრივი ცხოვრება იყო. ხა, რომელს გიცხოვრიათ 9 წელი ისე, რომ რამე არ შეგშლიათ? მე შემშლია მაგალითად, ადამიანი ვარ და შემშლია. ესე არის სახელმწიფოც, ესე არის ქვეყანაც. და ამას ვამბობ, იმიტომ რომ ამისი თქმაც არ არის ისუსტე პირიქით. თუ რამე გეშლება ადამიანს, უნდა დაიგო, დაინახო, ისწავლო, დასკვნა გამოიტანო და სხვანაირად მოიქცე, რომ მეორეჯერ აღარ შეგეშალოს. ესე იქცევა ჭკვიანი ხალხი. მაგრამ მეორეს მხრივ, ეხლა რომ ლაპარაკობენ, რომ აი 9 წელი, 9 წელი, კი, 9 წელი იყო, ის 9 წელი იყო, როცა ჩვენ ქვეყანა ქვეყანას დავამსგავსეთ, კი? ბევრი პრობლემით, ბევრი გაჭირვებით, მე სუ ხალხში დავდივარ, სუ სოფლებში დავდივარ, მე არ ვიცი რამდენი გაჭირვება დავტოვეთ ჯერ კიდე სოფელში და რამდენია გასაკეთებელი, მაგრამ ის 9 წლის წინანდელიც რომ ახსოვს რა იყო სოფელი და რა იყო ქვეყანა და ის კახეთიც რომ ახსოვს 9 წლის წინანდელი, ხალხი ქუჩაში რომ ვერ გამოდიოდა, ხალხი საქონელს რომ ვერ აბინავებდა ღამე, რომ დილით აღარ დახვდებოდა, შვილს რომ ვერ უშვებდა ქუჩაში, ხაჩაღობები რომ იყო, სიბნელე რომ იყო, 14 ლარიანი გაყინული პენსია რომ იყო, დაზღვევა რომ არის, არაფერი რომ არის გარშემო, ის კახეთი და ის საქართველოს რომ ახსოვს, გავაკეთოთ საქმე და ისევ აკრიტიკოთ. მარტო ის გუდმივად რო წარსული რომელი შენდება გურჯაანში დღეს, სადაც გლეხი მოსავალს ჩააბარებს და თავი დასაკიდება, მიმიყვანეთ მაჩვენებს და დაუდგები და მადლობას ვეთქვი, რომ ყოჩახ თავრობას აშერებს ვეთქვი, არა შენდება ესეთი რაღაცა? ძალიან ბევრი უსამართლობა აწუხებს რაიონის მოსახლეობას, მათ შორის ძალიან ბევრი ადამიანი, ვინც ბოლო პერიოდში ამოიღეს სოციალური დახმარების მიმდევრთასიიდან და ძირითადად ეს ამოღება ხდება სამწუხაროდ პოლიტიკური ნიშნით და მოტივაციით. ძალიან ბევრი ადამიანი, ვინც ვერ მიიღო კომპენსაცია სტიქიით დაზარალების შედეგად, ბევრი ადამიანი, ვინც ვერ მიიღო მიწის ვაუჩერი. ყველაფერი ეს ადამიანებს უქმნის პრობლემას და ამ პრობლემების მოგვარება ევალება ხელისუფლებას და მთავრობას, რომელიც მოგვარების მაგივრად დღესდღეობით ამ ადამიანთა შეფასებით არაფერს არ აკეთებს იმისთვის, რომ დაეხმაროს და ცხოვრება გაუადვილოს ხალხს. ამიტომ აუცილებელია, რომ მთავრობა გაკონტროლდეს, აუცილებელია, რომ არსებობდეს ქვეყანაში ოპოზიციური ძალა, რომელიც ხალხთან ერთად, ხალხის სახელით და ხალხის საკეთილდღეოდ გააკონტროლებს მთავრობას, აიძულებს მთავრობას, რომ იმუშაოს და შეასრულოს ყველა ის დაპირება, რომლის გულისთვისაც ის აირჩია ხალხმა. და მთავარი დაპირება იყოს სწორედ სოციალური მდგომარეობის გაუმჯობესება, ადამიანების დასაქმება, სამუშაო ადგილების შექმნა, სოფლის დახმარება. ჯერჯერობით ამ ძირითადი დაპირებებიდან სამწუხაროდ არც ერთი შესრულებული არ არის და ძირითადი, ვთქვათ, საჩივრები და საყვედურები, რომელიც დღეს მოსახლეობის მხრიდან იყო, იყო სწორედ ამ საკითხებთან დაკავშირებით. გამარჯობა.
სავარჯო. თუ იცავს, მე იმასაც პატივცემ. და მithumetes 10-11 პატივცემ იმ ადამიანებს, ვის რო ვერ მოვერიეთ. მე ამას უფრო განვიცდი, რომ ეს ვერ გავაკეთეთ და ეს ვერ შევძელით. გავაკეთეთ, იყო რაღაცა ვერ გავაკეთეთ. აბა, მე ყოველთვის გულს ყველა გულაქტივად ყველგან შარშანად ძალიან დიდი გაჭიროება იყო ამ ქვეყანაში და ვერ მოვერიეთ ბოლომდე, მაგრამ აბა 10 წლის წინ გადავიხედოთ. 20 წელიწადში როგორი იქნება ეს ქვეყანა? საით მივდივართ. საქმე უნდა გააკეთოს. ვინ საქმეს უკეთ გააკეთებს, ის უნდა აირჩიოს ხალხს. ოი, არ მინდა, ოი, და ოი, და როგორ ძანდებ გაბაჭი. ეს ბევრი შაფადრევი ყო, დიდი შაფადრევი და მე ვიცხოვე რომ საქმეს არაც 7 თუ შეიძლება მეთქი რომ ესეც შეფოდრა გავაკეთოთ. ჩებით და ესეც შეფოდრებზე უფრო ჩანს, მართლა გუცხელად და პრობლემები არა. ძალიან ბევრი პრობლემა მოვისმინე დღეს კახეთში შეფოდრებზე და ძირითადად საკითხად მაინც გამოიკვეთა ეს პრობლემები და უსამართლობა, რომელიც არსებობს სოციალურ სფეროში, სოციალურ საკითხებთან დაკავშირებით. ძალიან ბევრ ადამიანს ბოლო პერიოდში დაუსაბუთებლად მოეხსნა სოციალური დახმარება, რაც არის სერიოზული პრობლემა. ძალიან ბევრ ოჯახს დღეს უჭირს, იმიტომ რომ მოხსნილი სოციალური დახმარების ფონზე, იმ ფონზე, როდესაც არ გაკეთებულა არაფერი დაპირებული ქარხნების და სამუშაო ადგილების შექმნის მიმართულებით, იმ ფონზე, როდესაც ძალიან ბევრი ინფრასტრუქტურული პროექტი არის გაჩერებული ამ ყველაფრის გათვალისწინებით, სიტუაცია არის რთული, ოჯახებს ძალიან უჭირთ და ჩვენი ამოცანაა, ვაიძულოთ თავრობა შეასრულოს ყველა ის დაპირება, რომელიც მან შარშან გასცა, დაპირება, რომელიც უკავშირდებოდა მეტი ადამიანის სოციალურ დაცვას, პენსიების გაზრდას, სოციალური დახმარებების გაზრდას, რომელიც უკავშირდებოდა ინფრასტრუქტურის გაგრძელებას, რომელიც უკავშირდებოდა სოფლებში 100 გადამამუშავებელი ქარხნის აშენებას და სამუშაო ადგილების შექმნას. ჯერჯერობით სამწუხაროდ ეს ყველაფერი მხოლოდ დაპირების დონეზეა დარჩენილი, რაც აისახება კიდევაც ხალხის გაჭირვებაზე და ჩვენი ამოცანაა ხალხთან ერთად და ხალხის ინტერესებიდან გამომდინარე გავაკონტროლოთ თავრობა და ვაიძულოთ თავრობა იმუშაოს და გააკეთოს ყველაფერი იმისთვის, რომ ხალხმა იცხოვროს უკეთესად და მიიღოს ის დაპირებები, რაც შარშან გაიცა არჩევნების პერიოდში.